ქუთაისს ბოლივუდის ექვსი წამყვანი კინოსტუდიის პროდიუსერები და რეჟისორები ეწვივნენ. ისინი საქართველოს ღირსშესანიშნავ ადგილებს ტურისტული კომპანია იბერია ტურს პლიუსის ორგანიზებით მოინახულებენ. ორგანიზატორების განცხადებით 2016 წელს დაგეგმილ პროექტებს შორის ერთი სრულმეტრაჟიანი ფილმი და სერიალის რამდენიმე სერიაა. მითი წის ფარგლებში მათ სხვა მრავალ ადგილთან ერთად პრომეთეს მღვიმეც მოინახულეს. ქუთაისის შემდეგ ისინი ბათუმსა და სვანეთს ესტუმრებიან. საქართველოში გვստუმრობენ ბოლივუდის ექვსი ძალიან წარმატებული კინოსტუდიის წარმომადგენელი, პროდიუსერები, რეჟისორები. უზრუნველყოფთ მათ მოძრაობას საქართველოში, რომ დაათვალიერონ საქართველოს ღირსშესანიშნაობები. უკვე მოვიარეთ რამოდენიმე მხარე, მათ შორის გორი, რაბათი, უფლისციხე, ვარძია და ასე შემდეგ. დღეს ჩვენ მოვიარეთ ქუთაისი და იმერეთის ღირსშესანიშნაობები, რაც შევძელით, ანუ რის დროშიც ჩავეტიეთ, ანუ იუნესკოს მემკვიდრეობა. პრომეთე. დღეს ამით დავამთავრებთ იმერეთს და გადავალთ უკვე მერე სვანეთისა და ბათუმისაკენ. მაქსიმალურად ვცდილობთ ყველაფერი ვაჩვენოთ საქართველოს შესახებ, რომ მათთვის მისაღები მომხიბვლელი იყოს და ანუ პროექტები წარმატებით განხორციელდეს.